ჰოლსტ ჯის მადლობა იმისთვის, რომ ორივე მაქვს რა, ვერ ვიტან, მე აი მე თავების თვალს ვერ ვიტან. რამდენი თავის მჭირდება, იმდენი გაიკავა ორტი მაქვს. ჰოლსტ ჯი შეგიძლიათ ესენი იყიდოთ, ეს არის პატარა გაიკა ორტები რა. პირველ რიგში ეხლა მატონი უნდა გამოვიღოთ, რომ მარტივად იყოს სამუშაო მანქანაზე. ვისაც სახლში ეხლა რამე ტერიტორია გაქვთ, შეგიძლიათ თქვენითაც ქნათ ეხლა. ხელოსნები კი და არა ძმაო, მაგასა ნაბორი გინდა აი ესეთი ტოლსენისა, ესეც ჰოლსტ ჯისი არის, ტოლსენის მთლიანი ნაბორია, აი იმით შეგიძლია მთლიანი მანქანა გააკეთო. წავიდა. დათო ეს ახალი ტექნოლოგია, დათო. ეს ხო იქიდან წამოიღე. ესეც იქიდან არის, ხო. ხვდები დათო? აი ხა მეორე მაქვს მოსახსნელი, ხო? უკვე რაღაცეების მოხსნა დაიწყო, რაც მერე უკვე ხელით ამოწმებ. ეცადეთ რომ ზუსტად მოერგოს ხოლმე რა, აი მე ჩემი მთელი ცხოვრება ვცდილობ ხოლმე რომ ცოტა მეტია დიდი ან პატარა და აი ამ დიდი და პატარაში, ამ დიდი და პატარაში ღლიტავ ბოლსა რა მაგის დედაში. რამაზან მოდი მომეხმარე მაგის დედო. მცოდნე იოსები გვასწავლის როგორ უნდა მთავარი მებოლტე გვასწავლის თუ როგორ უნდა განვასხვაოთ უნდა გვქონდეს კარგი ხარისხის შტანგელი, უნდა ავიღოთ იმაში ჰოლსტ-ჯიზე. იმიტომ რომ ანუ ნახე, ყველაზე კაი რაც აქვს შტანგელს, აი ესე რომ შეგიძლია ამოძრაო რა. ანუ კაი ხარისხისა მაქვს? კი, კაი ხარისხის გაქვს და კატალოგში როცა ეძებ ბოლტი ეს არის ტოლსენის. ხო. კატალოგში როცა ეძებ ბოლტი რა ზომა უნდა იყოს, ანუ რაღაცას ნებისმიერი უწერია პირობითად M8 რაღაცაზე, M6 რაღაცაზე. M8 არის M6 არის 6 მილიმეტრია გარე დიამეტრი ბოლტის, ნახე. ეხა ეს არის M8 რა, 7 და 88, 7 და 89-ს გაჩვენებს, ანუ 8 მილიმეტრია ბოლტში გადის ეს და შიდა სივრცე ექნება ამ ბოლტს დაახლოებით, ნახე, 7 მილიმეტრი რა ანუ ეს არის M8 ამ შემთხვევაში. ესა? ზედა მხარე, სუზევით. სუზევით ესა? ო, ეგა, აი ეგ შლანგ გადააგდე წინ, ეგ არის. გაუღე და სტარტის პოზიციაზე დაიჭირე. გიჭირავს? კი. შემდეგი უკვე იქნება შიდა მოწყობები. დაელოდეთ, მოკლედ ეს მთლიანად დაჯდა ამ ძრავის გაკეთება ჩვენი ხელობით, ძმა. ზეტა $1000 რა. ეგრე ვთქვათ, არა? არა, ბიჭო რა. 1500 დოლარი. 1500 დოლარი დაჯდა რა. მაგრამ სამაგიაროდ ეს ძრავი ვიცით რომ ეხლა კი რაღაც პრობლემები აქვს, მაგრამ ეგ გამოსწორდება. ვიცით რომ ნოლი გარბენით არის და ყველაფერი აქვს შეცვლილი აბსოლუტურად რა. შემდეგ უკვე შიდა გაკეთება იქნება. მანამდე შეიძლება სანამ შიდა გაკეთებას გავაკეთებთ, პატარა ვიდეო შემოგთავაზოთ სხვა რამე. მაგის იქნება, მაშინ ის ამოვიღოთ, აკუმულატორი კლემები მოხსნათ იმ კომპრესორ. სკვლინტი ხომ არ მინდა.